Dilam Shtobisa, Sakartvelo dghes 31 ianuarie aghurebs kuriers 8 saatze. Kharkovi dabombes ghamit rusma okupantebma Iershi shedegad dashavda 3 adamiani dazianda khalakis infrastruktura. Ukrainuli mkharis informatsiit okupirebul Qirimshi mat rusebis saradaro sadguri gaanadgures. Pentagonia adasturebs, rom Ucraina maghali sizustis, 150 kilometrze mokmed raketebs dagegmul droshi miigebs. Gamotsema politiko ar gamoritskhavs, rom raketebis gadatsema dghesve moxdes. Tsarmatebis gasaghebi Ukrainistvis dasavluri dakhmarebis shenarchunebashi am gadabtsqet momentshi konfliktisgan ganze gadgoma da Ukrainis mkhardaqeri shetsqeta shertebuli shtatebistvis istoriuli mashtabis autogoli ikneba, atskhadebs Amerikis Centralul სადაზვერო სააგენტოს ხელმძღვანელი უილიამ ბერნსი დასავლური მედიის ერთ-ერთ სტატიაში. Მანამდე შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ანტონი ბლინკენმა განაცხადა, რომ კონგრესში მიმდინარე უთანხმოების გამო უკრაინისთვის შტატების დახმარების მიწოდები შეჩერება უკვე გარკვეულ დონეზე ბრძოლის ველზე იგრძნობა. Საფრანგეთის პრეზიდენტის თქმით, კი ევროპის ქვეყნები მზად უნდა იყვნენ უკრაინას გრძელვადიან პერსპექტივაში დაუჭირონ მხარი და ქმედებები ისე უნდა დაგეგმონ, რომ თუ შეერთებული შტატები უკრაინის დახმარებას შეამცირებს ან შეაჩერებს, მათ ამის კომპენსირება შეძლოთ. Ომი არ წყდება ახლო აღმოსავლეშიც, კვლავ ვერ ხერხდება მორიგზავზე შეთანხმება. ჰამასის პოლიტიკური ლიდერი ისმაილ ჰანია აცხადებს, რომ ღაზის სექტორში საომარი მოქმედებების შეჩერების შესახებ მედიატორების მხრიდან შეთავაზებულ ახალ წინადადებას განიხილებენ. Გავრცელებული ინფორმაციით ზავი 6 კვირას მოიცავს და ის დამატებით ისრაელელი მძევლებისა და პალესტინელი პატიმრების ერთმანეთში გაცვლას გულისხმობს. Თუმცა შეთავაზებაზე უარს აცხადებს თელავივი. ანიას განცხადებას ისრაელის პრემიერ-მინისტრი გამოეხმაურა. ბენიამინ ნეტანიაჰუ ამბობს, რომ ისინი არ გაათავისუფლებენ ათასობით ტერორისტს. Სრულ გამარჯვებაზე ნაკლებს არ დავთანხმდებით, ამბობს პრემიერი. Შეგახსენებთ, რამდენიმე დღის წინ ისრაელის მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ისრაელმა თანხმობა განაცხადა ჩარჩოზე, რომლის თანახმადაც ის ყოველი მძევლისთვის ასობით პალესტინელ ტყვეს გაათავისუფლებს. Და ერთი დღე ქართული ოცნების პარტიულ ყრილობამდე, სწორედ ხვალისთვის დაგეგმილ შეხვედრაზე უნდა დაასახელოს ოფიციალურად ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი და ის დასამტკიცებლად პოლიტსაბჭოს წარუდგინოს. Ერთადერთი კანდიდატი, რომელიც ახალ პრემიერად სახელდება, ირაკლი კობახიძეა. Ყრილობაზევე მოხდება მთავრობის უკვე ყოფილი მეთაურის ქართული ოცნების თავმჯდომარე დანიშნვაც. Სხვანიდელი ყრილობის შემდეგ უნდა გახდეს ცნობილი, რა ცვლილებები იქნება მინისტრთა კაბინეტში. Premierul candidat politic a fost Robert Sauro, tot ca imarteba, se va zarut gens, atunci partis s-a patit atunci de mare, atunci va nișo, premierul este Robert candidat, e un personal ușor de gălbas, dar cartul lui Sauro este canahle cu versiile programis, sau torbu programis, igi, ce s-a dat შემოიტანს საქართველოს პარლამენტში და დაიწყება შესაბამისი პროცედურების განხორციელება. Ყრილობა საჭიროა იმისთვის, რომ ის რაც დაანონსდა, ის რაც უკვე გაცხადდა პრემიერ-მინისტრის მხრიდან და ასე ვთქვათ პარტიული ცვლილებები, რაც იგეგმება, ეს ყველაფერი კანონის შესაბამისად იყოს გაფორმებული, ამას ჭირდება ყრილობის ჩატარება, ამას ჭირდება მსჯელობა და რა თქმა უნდა ეს ამისთვის ამის ემსახურება სწორედ ხუჩაბას დაგეგმილი შეხვედრა ყრილობის ფორმატში. Პირველი თებერვლის შემდეგ პროცესები უკვე საკანონმდებლო ორგანოში გადაინაცვლებს. Სამთავრობო პროგრამას ჯერ კომიტეტები და ფრაქციები განიხილავენ, შემდეგ კი დასკვნასთან ერთად უგზავნიან ბიუროს, რომელმაც პრემიერისა და მინისტრთა კაბინეტის დამტკიცებისთვის პარლამენტში გასამართის სხდომის თარიღი უნდა განსაზღვროს. Მთავრობის დასამტკიცებლად საჭირო დეპუტატთა უმრავლესობის, ანუ 76 კანონმდებლის მხარდაჭერა. მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტს ნდობის გამოცხადებისთვის ორკვირიანი ვადა აქვს, ახალი მთავრობა ქვეყანას სავარაუდოდ ერთ კვირაში უკვე ეყოლება. Საკომიტეტო ასეთ ჭრილში უნდა იყოს მოსმენილი პრემიერობის კანდიდატის კანდიდატი და განხილული მის მიერ შერჩეული მთავრობის შემადგენლობა, ასევე პოლიტიკურ ჯგუფებთან მოხდება შესაბამისი საპარლამენტო პროცესი, ხოლო შემდგომ უკვე ეს გადაინაცვლებს სასესიო დარბაზში, როგორც ეს არის განსაზღვრული საქართველოს კონსტიტუციით, მოხდება კენჭის ხრა, 76 ხმა არის ის ქორუმი, რომლითაც მოხდება მხარდაჭერა ახალი მინისტრთა კაბინეტის.
Tata obștura sa sa martlo patim robași, sa jaroskolis pedagog, sa ca obulis acuetis gonis de basta da cașire, bet gada cu tileba, ma sa martlem dresum da miros. Terjolis municipalitate, sertertertis soplis mastaulebos, procuratorom adeunebis pacte, brali gușin za ugene. Utrebis informații, bral de buli, samit lizgan na lobași, tavisive colega, sa dažine bit stroda, skesobre urtiertobas, da uaris mi uhedevat, mastan da ahloeba stilobda. Sa bolo, da zarale buli, zule buli gahta, sam sa horidan hangzli, uhelpaso și obulebași gasulga. Am de ce să vă mai bast. Am dar te psacartul și șemut anili sațu avi. Garmus dat suti zedam hedolubis departament, ma morgi cu leva cea atara. Utrebis informații, cu ardis maștabit, asi autogasa martisat gurida, nagebulia, dizeli sațu avi, otmuci de sa automobilul benzinis, oțier teuli singi. Laboratorul lui Cleu și adegat, dar voi va odstar vasin ce gamulin de achident, odstahuti dizeli sațu avi. Garmus dat suti zedam hedolubis departament, ce am bobendromis, ni autogasa martisat gurebze sațu avi, haris risc controls, regularul la dahorțielepe. Atmosferul haris, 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 gaum, jobi se pismiznit, care mu zdat suti zedam hedolo, bis departament, istana, filolegma, fehnis maștabit, as, bez gasamat, sadvurši, diseli sada benzini, sadvurši, haris, hrișina, mutspis. Camulin, dar vorbim de mohta și sada misi reagireba. Departament, ihlau ga agzelib, sadvurši, haris, hrișina, mutspis, ratah minimum am dașem cirdes, haierši, maulin, teorebi, bis gapko. Asta e rodres, curier, spirole, gaum, șuba, mec hram, de gem și dovebit, carcă.